გამარჯობათ. ვაგრძელებთ ცოლის გაკვეთილებს. როგორც ხედავთ, ჩვენს წინ არის ესეთი ორი ნაკსოვი, უფრო სწორად ერთი ნაკსოვი სხვადასხვა ფერებში მოქსოვილი. ყველას გეცნობათ ალბათ, ვინც ერკვევით ქსოვაში, რომ აი ამ ნაკსოვით ქსოვენ კარდიგანს. აი მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ ეს ნაკსოვი არის ძალიან ლამაზი, არის აგრეთვე თვითონ მოქსოვის ქსოვის პროცესი არის ძალიან სასიამოვნო. ამ ნაკსოვს ყია აზიური თავთავი. მეორენაირად ყია შინშილა. დღეს მინდა მოგწოვო, ანუ დღეს მინდა გასწავლოთ აი ამ ნაკსოვის პრინციპი, როგორ იქსოვება. ალბათ შეამჩნევთ, ნახეთ, მარცხენა ნაკსოვს. აი, ეს სივრცეები აქვს, ესეთი, ზოგს მოსწონს ესეთი ნაკსოვი, რომ სივრცეები ჩანდეს. და მარჯვენაში კი აი სივრცეები არ არის, ანუ შევსებულია. დევანდელ გაკვეთილში უნდა გასწავლოთ, როგორც აი ასეთი ნაკსოვი, აგრეთვე აი ასეთი. ანუ ვისაც უნდა სივრცეების გარეშე და ვისაც უნდა აი ესეთი სივრცეები. ლიმუშისთვის ავკრებ 16 თვალს. ორი განაპირა თვალიც აქვს და და შემოვატრიალოთ, მოვაცალოთ ჩხერი. პირველი რიგი გადავიტანთ პირველ თვალს. რვა თვალის შემთხვევაში უნდა მოგვწოვო 14 რიგი. მეთორმეტე რიგი. შემდეგ ნახეთ, რა ხდება ყოველ ქსოვზე. ეს 8 თვალი და 12 რიგი. შემდეგ ქსოვ აი აქედან 4 თვალს. მოვატრიალებ. და აქაც ვწოვ 4 წელს. მოვატრიალოთ ისე. ну ак давтовებ დამთვლებს ამას არ მოგწოვთ.
ანუ მიხვდით ხომ, ესე იგი რა ხდება? აი ნახეთ. ეს 8 თვალი ხომ მოხსოვე, თუ თავიდან როგორ დავიწე. მოხსოვე 14 რიგი, ხო? შემდეგ ახლა მივდივარ იქით იქით. უნდა გადავინაცლო. ანუ 4 მარტო 4 თვალი მოხსოვი აქეთ ფარეს და 4 თვალი მივამატე იქიდან. აი ეს აი ეს 4 თვალი მოვამატე. და ახლა აქეთ ვხსოვ ამ 8 თვალს, აქაც ვხსოვ 14 რიგს. 14 რიგი უნდა მოხსოვა ის სიმაღლეში. და აქ გაჩერებულია ხსოვა. აქ არის გაჩერებული ხსოვა და აქაც არის გაჩერებული ხსოვა. ხსოვ მარტო აი ამ მონაკვეთს. ანუ ეს ერთი სეგმენტი ხომ მოიქსოვა, ეხლა ვხსოვ აი ამ სეგმენტს. აქაც ვხსოვ 14 რიგს. იგივენაირად როგორც პირველი სეგმენტი მოგხსოვეთ. აი მოგხსოვე მეორე სეგმენტიც. 14 რიგი. შემდეგ გადავდივარ აი ამ 4 თვალზე. 1 2 3 4 და ესეც გარეთ ვარ. ესე იგი 1 2 3 4, 1 2 3 4 და ამ დანარჩენ ოთხს არ ვხსოვ. მოწიავით ხსოვი. და ვხსოვ ახალ სეგმენტს. განაპირა თვალს ვხსოვ არა აქედან, არამედ აქედან, რომ ცოტა მჭიდრო იყოს, ალბათ მიხვდები. უვატრიალოთ. აქაც ვხსოვ 14 რიგს. ნახეთ, როგორ დამეყურება. აი ნახეთ, მოხსოვე ეს სამი სეგმენტი. ეხლა უკვე მოვახდინო აი ამ სამი სეგმენტის შეერთება. ანუ როგორ ხდება ეს?
Робот видео тасацкеши, гачвенет, инахет. Зоги ксовс, а если ты сивцебия. Зокс мостонс, если ты сивцебия не наксови. Зокс армостонс, да, а если ты шекунули гамодис. Не могу это, да, если ты промотонс. Эхла ми гачвенет, ориве шемтховаши. Роговна моксот, моксот. Роговна моксот, сивцебияни, да, роговна моксот, тахурули. Эсэйди. Амджират давац руле сам сегменти, шему ватриалет наксот, да, и урет ехна рогов моксово. Ану хтеба ам сами сегменти шеэртеба ехна. Да, вибеди аям сивцемде, да ту даушат миндару из сивцеби игос, и се рогос аям пане наксовце чанс. Аям пане наксовце сивцеби. Ту миндару из сивцеби игос, машин ирдапир гадавал амфалце да гавагзелеп совас. А если идут вибеди аям сивцемде, გადავალე ზევე და დავაგრძელე ფსოვას შეულებრივად. Მაგრამ თუ მე არ მინდა რომ აი ეს სივრცეები ჩანდეს და დარჩეს, ხო? მაშინ უნდა მოვიქცეთ ასე. მოვიმდები ხავი უკან და დაწვენით როგორ გიფსოვო. აი მიყურებთ. ესე გავასწორებ აი ამ 14 რიგს, რომელიც თითოეული სეგმენტი შედგება 14 რიგისაგან, ხო? ანუ სადღაც შუაში, შუა სივრცეში. აი დაახლოებით აი აქ. წამოვიღებ ჩხის და ჩავუყრი. აი ამ ფლეთში, აი ესე იგი რიგის სადღაც შუაში. აქ არა და აი აქ. ესე ჩავუყრი და ჩამოვაცვალ აი ამ მეორე ჩხის. მეორე ჩხირს რომ ჩამოვაცხებ, ხო? აი ამ ქვედა ბალს. აი ამ ქვედა ბალს, აი აქ მეორე ჩხირის ბალს. აი აქ გამოვაცხებ. აი ეს. და ჩამოვაცხებ ისე ამ ჩხირს. ანუ კიდევ გავიმეორებ. კიდევ გავიმეორებ ამ ადგილობა გავაცხებ. ნახეთ. ესე იგი, აი ამ 14 რიგის სადღაც შუა რიგებიდან შუა რიგებში აი ესე ჩავუყრი მარჯვენა ჩხირს, ჩამოვაცხებ მარცხენა ჩხირს. აი ესე. შემდეგ ისევ ჩავუყრი ჩხირს აი ამ ფლებში და აი უყურებ აი ამ ბალს. ჩამოვაცხებ აი და ჩამოვაცხებ ისევ მარცხენა ჩხირს. აი ეს. იხვით ხომ რა გავაკეთე? Да, так делим все вас. А как ты себе виктеви? Пойла сегмент из Суаши. Чавукри. Да, ай, ам, твалс, да, ну, да, ай. Если чему. გამოვიდა ეს და შემდეგ ვაგრძელებ ისე ფსოვას, რომ აი ამისი საპირისპირო სეგმენტები მივიღო. ანუ ესენი ხომ არის ესეთი მოძრაობის, ხო? ესეთი ფორმ ეს და ჩვენ ამის საპირისპირო იქნება ასეთი. აი როგორც ვაგრძელებ ფსოვას.
ანუ ეს სამი სეგმენტი რომ მოგხსოვეთ. ამის შემდეგ ჩვენ გვწოვთ ჩვეულებრივად 2 ან 4 რიგს. ჩვეულებრივად აბსოლუტურად როგორ თვლები გვიჩვენებს. წაღმა თვალს მოგხსოვთ, წაღმა უკრმა თვალს მოგხსოვთ. და ნახეთ ახლა უკუღმა მხრიდან ვიწყებს სეგმენტის გამოყვანას. ნუ აქ ხო წაღმა მხრიდან მოვხსოვე და გამოვყვანე სეგმენტი. ესე უკუღმა მხრიდან გამოყვანა. Материалов на ксове. Ксов тот хметрикс. Рогоц цеси, ам на ксовши тот хмет и риги у нам уксовут, титу сегмент из дрос. Иде вимеорев, рват фалс ту авивет, ай титу сегмент из сиганет. 8 თვალი, მაშინ უნდა ავიღოთ 14 რიგი. თუ 6 თვალს ავიღებთ, მაშინ უნდა ავკრიფოთ 12 რიგი, ხოლო თუ 10 თვალს ავიღებთ, 10 თვალს, მაშინ უნდა ავიღოთ 16 რიგი. 16 რიგი და 10 თვალი ალბათ უფრო სქელ ძაფს მოუხდება. და დიდი ფუშფუშა ნაქსოვი გამოვა. Метод материи я упускаю. Эсэ. Да, шега хсенет киле, ром ту аргвинда, ром сивцеби икос наксовши, амисатвис, ай ак, началу арот, ан. 14 რიგის სათავსი შუაში, აი აქ. ჩამოვაცვათ მარცხენა ჩხირზე. აი ასე და აი ამ მარცხენა ჩხირზე რომელიც თვალიც არის, იმას გამოვიტან აი აქ. ერთდივო ხომ ძალიან ისე თვალსაჩინოდ ვაჩვენო და მეგონი კარგად ჩანს. და ისევ გადავიტანთ მარცხენა ჩხირზე. Энде квагдере псовас. Энде. Энде. Отри. Материалот. Данарчен лекс овет исе ро арвцот. Да. Квагдере псовас. შევახსენებთ 8 თვალი, იმიტომ რომ თითოეული სეგმენტი სიგანეში შედგება 8 თვალისაგან. შემოვატრიალოთ და ეს თვლებიც დავტოვოთ, ისე რომ არ მომწოვოთ. გადავიტანთ პირველ თვალს და დავიწყებ ახლა 14 რიგის მოქსოვას. შემოვატრიალოთ. Thank you.
ესე იგი მოგსოვე მეორე სეგმენტით 14 რიგი. ეხლა მე მინდა რომ ისევ გავაგრძელო მოგსოვა რიგის ბოლომდე. მაგრამ აქ არ მინდა რომ სივრცე ჩანდეს და ვიმეორებ იმ მოძრაობას რაც გავაკეთე აქ. ანუ ამ 14 რიგიდან აი სადღაც შუაში შევიყვანა ჩხირს და ჩამოვაცნებ აი ამ მეორე ჩხირზე, მარცხენა ჩხირზე. შემდეგ მარჯვენა ჩხირს ჩავუყრია ამ ფლებში და მარცხენა ჩხირიდან გამოვიტან თვალს, აი ამ თვალში. და ისევ ჩამოვაცნებ მარცხენა ჩხირს. და ვაგრძელებ ცოლას. აი ასე მოხდა შეერთება. აი ასე ხდება. დარჩა პატარა ხვრელი, მაგრამ ეს ხვრელი არის უმნიშვნელო. შემოვატრიალოთ. და ვქსოვ ბოლო სეგმენტს. მოგვსოვე მესამე სეგმენტი, ანუ 14 რიგი. ნახეთ ახლა როგორ და მოგვსოვე ეს ბოლო სეგმენტიც და უნდა ახლა მოგვსოვო ბოლო რიგი. ხო, როგორც წინა სეგმენტებში, ესე იგი გადასვლა უნდა მოხდეს ჰარმონიული. ანუ არ მინდა რომ აქ სივრცეები გამოჩნდეს და მინდა რომ იყოს ამოვსებული. და ვიქცევი აი ასე. ამ 14 რიგის შუაში ჩავუყრი ჩხირს და გადამოვხს მეორე ჩხირზე. ესე. შემდეგ აი ამ ფლებში ჩავუყრი ჩხირს და აი ეს თვალი. აი ეს ვალი გამომყავს აი და ჩამოვაცნობ ისევ აი ამ ჩხირს. ვაგრძელებ ქსოვას. აქაც იგივენაირად ვიქცევი. ვატრიალებ. ჩვეულებრივად მთელ რიგს მოვწოვ უკუღმა თვლები. აი გამოვიდა ასეთნაირად. ნახეთ. არცად არ არის დიდი სივრცეები დარჩენილი. არის უშვენივრად კარგად ერთიანად შეგრული ქსოვილი. ასეთნაირად დღევანდელი გაკვეთილი. მიუახლოვდა დასასრულს. ვისწავლეთ ასეთი მშვენიერი ქსოვა. შინშილას სახელით. და მოგსოვეთ ბევრი ჯაკეტები, ჩარფები, სვიტრები, პულოვერები. და შეგახსენებთ, რომ ძალიან მოხდება ეს ნახსენები კარტიდან. ასე რომ მინდა დაგიმშვიდობოთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს შეფასება. დაიმატეთ
ჩემი არხი და გააქტიურეთ პატარა ზანზალაკი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ მიიღოთ შეტყობინება ყოველი ახალი დადებული ვიდეოს შემდეგ. მომავალ შეხვედრამდე.